სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა. ამინ. დღეს საკითხული სახარება პირველ ყოვლისა იმას ჩაგვაგონებს, რომ აუცილებელია ლოცვა. სახარებიდან ჩვენ ხშირად გვესმის სიტყვები მასზე, რომ უფალი იესო ქრისტე თავისი ზეციური მამისადმი ლოცულობდა. ანუ იგი ლოცულობდა თავისი ადამიანური ბუნებით, რაღა თქმა უნდა და არა თავისი ღმრთაებით. ლოცულობდა დილითაც და ღამითაც. განსაკუთრებით კი ღამით. იმიტომ რომ დღისით იგი ადამიანებს ღვთის სიტყვას უქადაგებდა და კეთილს უყოფდა მათ მრავალგვარი სასწაულებითა და საკურველი კურნებებით. და თუ კი იგი ჭეშმარიტი ღმერთი და სრულყოფილი ადამიანი ასე ხშირად ლოცულობდა, რაოდენ გზის უფრორე ჩვენ გვესაჭიროება ღმერთის წინაშე ლოცვა, ცოდვით და უძლურ ადამიანებს. განუწყვეტლივ ეშმაკის მიერ საცდურთა წინაშე მყოფთ, დაქვემდებარებულთ ყოველგვარ ხიფათს. წმინდა მოციქული პავლე გვიბრძანებს, მოუკლებელად ილოცევდითო. ანუ მარადის განუწყვეტლივ ილოცეთ, გარეგნულად თუ შინაგანად გულშიო. ასევე წმინდა მოციქული პეტრე შეგვაგონებს, განიფრთხეთ მღვიძარე იყვენით, რამე თუ წინა მოსაჯული თქვენი ეშმაკი, ვითარცა ლომი მყვირალი, მიმოვალს და ეძიებს ვინცა შთანთქა. არც დღისითა და არც ღამით ჩვენ თავისუფალი არ ვართ ეშმაკის მზაკრულ სასტურთაგან და სწორედ აქედან გამომდინარეობს აუცილებლობა განსაკუთრებულად დილისა და ღამის ძილად მისვლის ლოცვებისა. გულმოდგინე ლოცვით უნდა დავიწყოთ ყოველი დღე და ასეთივე ლოცვით დავასრულოთ იგი. ანუ აუცილებლად უნდა ვილოცოთ ხოლმე დილითაც და დაძინების წინათ ღამით. გარდა ამისა, უსათუოდ უნდა ვილოცვიდეთ ყოველი ჩვენი საქმის დაწყებისას და დასრულებისას, საზდოს მიღების წინ და შემდგომ, რაც მრავალ ქრისტიანს დღეს სრულებით აღარ ახსენდება. ლოცვა განაახლებს და განაძლიერებს სულს, განწმენს, აკურთხებს, ანუგეშებს, ასაზრდოებს, განალათლებს მას და ღმერთთან შეაერთებს, თუ კი იგი გონევრულად აღევლინება. მთელი სულითა და გულით, წრფელი რწმენით, ყოველსა რაოდენსა ითხოვდეთ ლოცვასა შინა, სარწმუნო გეყო თქვენ, გვეუბნება თავად უფალი ჩვენი იესო ქრისტე. ანუ პირველი რაც დღევანდელი სახარებიდან უნდა ვისაუბროთ, ეს არის, რომ ლოცვის აუცილებლობა უნდა ვგრძნობდეთ. კაცი სულ უნდა ლოცულობდეს. განსაკუთრებულად დილით და ღამით. უფალზე ნახეთ როგორი იყო ნათქვამი, უფრო ღამით ლოცულობდა ხოლმე. ეკლესიაში იმიტომ არის ღამისთების ლოცვები. ადამიანები აი ხშირად ვინც ლოცვას დიდ ყურადღებას აქცევს, ღამე დგება იმისთვის, რომ ილოცოს. როცა ყველა ზინავს, როცა სიმყუდროვეა, წამოდგება ღამის 4 საათზე, 2 საათზე და ლოცულობს. რომ არაფერმა შეუშალოს ხელი მისაუბარს ღმერთთან. ასევე ნახეთ, მოვიხსენეთ ჩვენ რომ პავლე მოციქული ამბობს, მოუკლებელად ილოცევდით. ანუ სულ ილოცეთო და პეტრე მოციქული გვეუბნება რომ ეშმაკი ვითარცა ლომი მბრდღვინავი მიმოვალს, ვინცა შთანთქვა, ღვიძარე იყვენითო. ანუ ორივე მოციქული გვეუბნება რომ ჩვენ ეშმაკის მიერი სასტურებისგან არც დღისით, არც ღამით არ უნდა ვქონდეთ უზრუნველობაში არ უნდა ვიყოთ, რომ ღამეა სასტური არ იქნება, დღე არის არ არის სასტური, არა. სულ ლოცვით უნდა ებრძოდეს ეშმაკის ამ სასტურებს ადამიანი. ეს არის განსაკუთრებულად იესოს ლოცვა. უფალო იესო ქრისტე, ცეო ღვთისაო, ჩემი წყალე მე ცოდვილი.
და ნახეთ თვითონ დღევანდელ სახარებაშიც პეტრეს რო შეეშინდა და ჩაძირვა დაიწყო, დაიძახა, უფალო მიხსენმე და უფალმა მოკიდა ხელი და აიყვანა ნავში. ჩვენ როცა განსასწრელი გვაქვს, უნდა ვთქვათ, უფალო მიხსენმე და ღმერთი აუცილებლად შეგვეწევა. მეორე დღევანდელი სახარება გვასწავლის სულმოკლენი არ ვიყოთ. არ შევშინდეთ, არ დავეცეთ სულით საშიშროებათა, განსასწრელთა, საცდურთა მოწევნის ჟამს და ათასგვარ ცხოვრებისეულ მღერვარებათა შორის. რის გამო შეეშინათ მოციქულებს ასე ძლიერ? მცირედ მორწმუნეობის გამო. იმის გამო, რომ ღმერთზე ნაკლებლად ამყარებდნენ სასოებას. რამე თუ მაშინ ისინი ჯერ კიდევ არ იყვნენ სრულყოფილი რწმენაში. სულიწმინდის მადლი ჯერ კიდევ არ აღევსო და არ გარდაექმნა ისინი. სულიწმინდის გარდამოცვლის შემდეგ მოციქულებზე ისინი მხნეობით შეჭურვილი შეიქმნენ. ჯეჯერობით კი მხნეობა და უშიშროება რომ შთაენერგა მათთვის უფალი ეუბნება. გამხნევდით, კადნიერი ყვენით, მე ვარ, ნუ გეშინიათ. მართლაც ვისი ან რისი უნდა ეშინოდეს უფლის მორწმუნეს, ღმერთის მსასოებას. უფალი არს ნათელ ჩემდა და მაცხოვარ ჩემდა ვისა მეშინოდეს. უფალი არს ძველი ცხოვრებისა ჩემისა, ვისა მეშინოდეს. ამბობს დავით მეფე და წინასწარმეტყველი. ჩვენ არ უნდა ვმერყეობდეთ რწმენაში, არ უნდა ვეცემოდეთ სულით ბოროტ სულთაგან მოწევნული განსასწრებისა და ცდუნებების ქარიშხლის დროს და საერთოდ ნებისმიერი მძიმე ვითარების ჟამს, რადგან ყოველთვის უნდა ვსასწრებდეთ ღმერთის წყალობას და მის ყოვლადძლიერებას. რამე თუ ყოველივე შესაძლებელ არს მორწმუნისა გვეუბნება თავად უფალი ჩვენი იესო ქრისტე. მოციქულმა პეტრემ სთხოვა უფალს, ნება მომეცი მე წყლის ზედაპირზე სულელობით მოვიდე შენთანო. და უფალმაც ნება დართო მას და აი პეტრე ზღვაში გადავიდა ნავიდან და იწყო სულელობა წყლის ზედაპირზე, როგორც ხმელეთზე და ვეება ტალღებიც ვერ აბკოლებენ მას და იგი არ იძირებოდა წყალში, რადგან სწამდა უფლისა, რომელმაც წყალზე გასვლა უბრძანა, მაგრამ აი ძლიერი ქარი ეკვეთა მას და პეტრე შეეშინდა. შიშის გამო კი რწმენა მოაკლდა და წყალში ჩაძირვა დაიწყო. მაშინ კი შეხვირა, უფალო მიხსენმე და უფალმაც მაშინვე განყო თვისი ყოვლადძლიერი ხელი და იხსნა პეტრე, რომელსაც უთხრა, მცირედ მორწმუნეო, რატომ შეურგულდი? რისთვის დაეჭვდი? მაშასადამე, რომ არ დაეჭვებულიყო და არ შეშინებულიყო, თავისუფლად შეძლებდა უფალთან მისვლას ტალღებზე გავლით. მაგრამ მცირედ მორწმუნეობა მოაკლო მას მადლისმიერი ძალა. და როცა პეტრემ უფალს შეღაღა და შეწევნისათვის, უფალი უმალ შეეწია და არ გაუშვა ზღვის სიღრმეში დასათქმელად. მოციქული პეტრე აქ ჩვენ ყველას განგვასახიერებს. ჩვენი მცირედ მორწმუნეობისა და ურწმუნოების გამო დემონთა მიერი სასტურმი და ცოდვები წარსაწმედელისაკენ ჩაძირვას შთანთქმას გვიქადიან. რადგან ქვეყნიურ მისწრაფებათა გამო მოგვაკლდა ქრისტიანული სიყვარული. ეს კი ღვთის ძალას გვართმევს და ამის გამო ხშირად ჩვენ გვეშინის შიშისა, სადა არანაირი საშიშროება არ არის. გვეშინის დემონთა მიერი აჩრდილებისა და საცდურებისა. ხოლო როცა წმენაში გამტკიცებულნი მთელის გულით შევღაღადებთ უფალს შეწევნისათვის, ეს შეწენვაც არ დააყოვნებს და ჩვენ მხნედ დავძლებთ საცდურთ. როცა უფალი ნავზე ავიდა, ქარი ჩადგა და ზღვაც დამშვიდა. ნავი აქ ჩვენ სულს განასახიერებს ამა ცხოვრების ზღვაში. რამე თუ როცა უფალი შემოსახლდება ჩვენში, მაშინ სასტურთა ქარიშხალი ჩადგება ხოლმე
და ჩვენ არსებაში დიადი საფრთხო სიმშვიდე ისადგურებს. ანუ ეს მეორე, რასაც დღევანდელი სახარება გვეუბნება, რომ უნდა გავექცეთ, უნდა ვებრძოლოთ, ეს არის სულმოკლეობა. არ უნდა შეგიშინდეს არაფერს. ნახეთ როგორ ამბობს, ვისაც ღვთის რწმენა აქვს, იმას არ ეშინია. მორწმუნესთვის ყველაფერი შესაძლებელია. და პეტრეს მაგალითი ნახეთ, ტალღების არ ეშინოდა უფალმა უთხრა გადმოდიო. მიდიოდა, მაგრამ ქარმა რო დაუბერა, შეეშინდა. და დაიწყო დანთქმა. და ნახეთ, კი არ ჩავარდა უიმედობაში. უფალს უთხრა, უფალო, მიხსენ მე. და ღმერთმა ყოვლადწლიერი ხელი მოკიდა და ამოიყვანა. ზუსტად ესე ვარ ჩვენც, როცა დავეშვები დაღმართზე, ცოდვების სიყვარულის გამო, მიწიერი კეთილდღეობის გამო, ჩვენი მანკიერებების გამო, ეშმაკის მიერ მოწევნული სასტურების გამო, რომელსაც ვერ გაუმკლავდით, აი მაშინ რო უთხრა უფალს, უფალო მიხსენ მე, აი მოკიდებს ხელს და როგორც პეტრე ამოიყვანა, ისე ამოგვიყვანს და ეს უნდა გვახსოვდეს ყოველთვის. და არ უნდა შევურგულდით. ყველა დღევანდელი სახარებიდან გამოდის გადმოცემა მასზე, რაც გენესარეთის ტბაზე აღსრულდა, არის სახე ჩვენი მოგზაურობისა ამ ქვეყნიურ ცხოვრების ზღვაში, ქრისტეს ეკლესიის ხომალდით. მაშინ ქრისტემ თავისი მოწაფეები მარტონი გაუშვა ზღვაში სამოგზაუროდ, რათა მათ მეორე ნაპირისათვის მიეღწიათ. თავად კი მთაზე ამაღლდა განმარტოებული ლოცვისათვის. ახლა ქრისტემ დაადგინა, რომ მისი ქვეყნიური მებრძოლი ეკლესია ამ ქვეყნად გიებს ვითარცა ხომალდის ზღვაში. თავად კი ზეცად ამაღლებული, ჯდომარე არს მარჯვენით მამისა და მეოხმყოფელია ყველა მართალი მორწმუნისათვის. მაშინ უფლის მორწმუნენი განსაცდელს ეწევიან ზღვაში ქარიშხალისა და მძინვარე ტალღებისაგან. და ახლაც, აბა, ქრისტეს მოწაფეთაგან ვინ არ განიცდის ამ შფოთვარე ცხოვრებაში განსაცდელთ და უბედურებად ქვეყნიურ ქარიშხალთაგან და ტალღათაგან. როცა ზღვაში მყოფი მოწაფეები უფლისა ხიფათის წინაშე იდგნენ ქარიშხალის გამო, მაშინ თავად უფალი მოვიდა მათთან შეწევნისათვის. ამგვარად მოდის იგი ყველა ჭეშმარიტ ქრისტიანთან და რაც უფრო მეტად დაითმენენ ისინი განსაცდელს, მით უფრო ცხადად გამოუვლენს მათ უფალი თავის შეწევნას და მფარველობას. პეტრე რწმენით შეღაღადებს მას, უფალო, მიბრძანე მე მისულა ჩენ და წყალთა ამაძე და უფლის სიტყვის მიერ გაიარა კიდეც. ამგვარად უფლის ჭეშმარიტი მორწმუნენი და მსასვენებელი უშიშრად ვლენან ამ ცხოვრებისეულ მწუხარებათა, სასტურთა და უბედურებათა ზედა. როცა პეტრემ ზღვის ტალღათა შორის მერყეობა იწყო რწმენაში, მაშინ მას ზღვის სიღრმეში დათქმა დაემუქრა. ასევე ყოველი ქრისტიანიც მოუძლურებული რწმენაში ვერ გაუძლებს სასტურთ, უბედურება და წარსაწმედელის უფსხრულისაკენ დაექანება. თუ კი კვლავ რწმენით უფალს არ მოუხმობს შეწევნად. პეტრემ უფალს მოუხმო შეწევნა და მანაც იხსნა იგი ზღვაში დათქმისაგან. რის შემდეგაც უფალი იესოსთან ერთად კვლავ ზღვის ზედაპირზე იწყო მსვლელობა და მშვიდობიანად დაბრუნდა ნავში. იგივე გვემართება ჩვენც, როცა მანკიერებათა და ცოდვით დაცემათა ღრმა უფსხულისაგან უფლის მიმართ ვილოცებთ შეწევნისათვის და ჩვენ ცოდვათა გამო შემუსრულ და მონანულ გულს შევწირავთ მსხვერპლად. მაშინ ყოვლად მოწყალე უფალი თავის შეწევნის ხელს გვიწოდებს ეკლესიის წყემს და მეშვეობით, რომლებსაც მან მიანიჭა ხელმწიფება ცოდვათა მიტევებისა, ჩვენი განთავისუფლებისა სულიერ წყლუთა და ბილწებათაგან. ხელს გვიწოდებს და აღმოგვიყვანს კიდეც ცოდვის უფსხლუთაგან, რის შემდგომაც თავისი მადლის აბოძვარით გვიწყალობებს ჩვენს
განსაძლიერებელ და განმამტკიცებელთ ღვთის სათნო ყოფილ ცხოვრებაში. საღვთო მადლის შეწევნით ადამიანის მხნედ ფხიზლად ვალ საშიშროებათა და მღელვარებათა შორის ქვეყნიური დროებითი ცხოვრებისა და საუკუნო ნეტარებას აღწევს. მსგავსად პეტრესი, რომელმაც უფალთან ერთად მშვიდობით მიაღწია ნავს. აი ეს მესამე ძალიან კაი შედარება არის. როგორც მოციქულები იჯდნენ ზღვაში, ნავში და მიცურავდნენ ზღვაში, ესევე ჩვენ ყველა მორწმუნეები ვზივართ ეკლესიაში, რომელიც არის ნავი და რომელიც მიცურავს ამ წუთისოფლის ტალღებზე. არ უნდა შეორგულდეს კაცი, მოვიდა განსასწრელი, უნდა მოითმინო. რწმენა არ უნდა დაკარგო და გაიმარჯვება. როგორ კარგად იყო ნათქვამი, პეტრემ რომ დაიწყო დათქმა, აიძახა, უფალო მიხსენ მე, შენც რა გიყოლია წოდვამ, წუთისოფლის ამბებმა, შენმა მანკიერებებმა, ეშმაკი სასტურებმა და დაიწყე დაღუპვა. შენც იგივე უნდა თქვა, უფალო მიხსენ მე და შენც ამოგიყვანს. ამ ნავში ჩაქსვავს და მიგიყვანს ზეციურ სასუფეველში. და ნახეთ, აქ იყო ესეთი რამე ნათქვამი, მინდა რომ ყურადღება მიაქციოთ. ეს დაავალა ღმერთმა მღვდლებს, ღვთისმსახურებს. მათ აქვთ ხელმწიფება ცოდვათა მიტევებისა, მათ აქვთ ხელმწიფება ადამიანის სასტურიდან ამოიყვანოს. ერთ სიტყვას ეუბნები და რაღაცა სრულდება. ადამიანს მიცემ სორჩევას, იმას, რასაც შენგან ელის ღმერთი, რომ უთხრა ადამიანს, არ დაუწყე პირსფერობას, მაგრამ სიმართლეს ეტყვი ისეთი გულით, რომ ის მიხვდება, რომ შენ გულს კი არ ტკენ. ეს არის სიმართლე. და ისე მოულბება გული, ისე შეიცვლება მაშინ რაღაცები, რომ გადარჩება. აი როგორც ის უნდა გვწამდეს, რომ აი რომ ვიღუპები ღმერთი ამომიყვანს, ესე უნდა გჯეროდეს თვითონ ღდელს, რომ შენ სულ სიტყვას რო ეტყვი კაც, იმას ღმერთი მიახვედრებს. ის ღმერთი, რომელიც ყველაფერსგან გიცავს. ის ღმერთი, რომელმაც ყოვლადწლიერი მარჯვენა ხელი მოკიდა პეტრეს და ამოიყვანა სიღრმიდან. არ უნდა შეორგულდეს ბელი. არ უნდა დაიწყოს ეს რომ უთხრა ხო არ ეწყინება, ესე რომ გავაკეთო, აი არ დაპყრობდეს. შენ უთხარი სიმართლე. ოღონდ ისე რომ როგორც შენ გინდა გითხრან. აი შენ რომ იმ მდგომარეობაში იყო რაც კაცია, შენ რაც გინდა გითხრან, შენ როგორც გინდა გითხრან სიმართლე, როგორც გინდა გვერდზე დაგიდე, ესე უნდა უთხრა იმასაც და აუცილებლად გაიგებს. ამიტომ აი იმ საცდურს მოაყვებით, ვინც ამბობს, რომ ასაჭიროა ეკლესიაში სიარული. ასაჭიროა ყავდეს მოძღვარი, შენ თვითონ ელაპარაკე ღმერთს. ეს არის ჩვეულებრივი სასტური, წუთისოფლის მიერ, აღზრული რომ ადამიანი დაღუპოს. იყავით ტაძარში, აი ხომალდში, რომელსაც ქვია ეკლესია, რომლის საჭეთ პრობელიც არის ქრისტე. ქრისტეს მიყავს ეს ხომალდი და სხვას არ არის. იქ ეხმარებიან არის ღვთისმშობელი, მოციქულები, ხატიც არის ერთი კარგი. ნავში ზიან ყველანი და მიდიან და მორწმუნენი წამნავში არიან და მიყვებიან უფალს და გარშემოთ განან ყველა ეს მასტურები. კათოლიკები, ლუთერანები, კომუნისტები, მუსულმანები, არიოზელები, ყველანი და ებრძვიან ამ ნავს, მაგრამ ეს ნავი მიდის. არ უნდა შეორგულდეთ რწმენაში და ღმერთმა ამისი ძალა მოგცეს. განსასწრელი რომ მოვა, აი რომ მოგვიჭერს ძალიან. აი რომ ვეღარ უძლებ, უნდა გაიხსენო პეტრე. ჩვენ ეს სიტყვები პეტრე პავლობასაც თქვით. ეხლა გვიწევს ამის გამეორება. ნახეთ რა თქვა რომ გაუჭირდა. უფალო მიხსენ მე და უფალმას მოკიდა ხელი და ამოიყვანა. და მე აღარ წერია, მაგრამ მშვიდობით შევიდნენ ნავში. პეტრე მშვიდობიან წაყვა. აღარ იზინებოდა. აი ესე მოკიდებს ღმერთი ხელს და შეგიყვანს ღვთისმსახურებელში, თუ ამ ყოველივე შევძლებთ. ანუ უნდა ვლოცულობდეთ, არ უნდა ვიყოთ სულმოკლეები და გვახსოვდეს ყოველთვის რომ ღმერთი განაგებს ჩვენ ცხოვრებას. თუ რამე დაუშვა, იმიტომ რომ უფრო ახლოს მიხვიდე მასთან. უფრო დიდი წყალობა მოხსეს თავისი მადლითა და კაცმოყვარებით და ღმერთმა ტყუილის სასუფეველის ღირსით გაგვხადოს. დღეს ილია თესბიტელის სენებაა და მისი წმინდა ლოცვებით. ამინ.